გამარჯობათ მოგესალმებით დღეს ეწამებით Minecraft Survival ეპიზოდ მე-8-ს ჩემ მეგობართან ნიკა გამერთან ერთად მე ისალმიკა. ნიკა მიპოვა ეს მაღარო და გადავწყვიტეთ ვიდეო გადავიღო ბარემ. და წინა ეპიზოდში ნახავდი თუ მოიცა ბიჭო მე ზომბებს ვაკლებდა. ორი წამი მე გაგიკეთებ კარგს. თუ ნახავდით ბიჭო ეპიზოდს იქ შეგპირდით რომ შემდეგ ეპიზოდში გავაკეთებდი ნეზერს. გავაკეთე კიდეც ნეზერი, აი განახებთ მე, მაგრამ აი ვიღებდით ვიდეოს, ხან ვინ დამირეკა შემაწყვეტინა, ხან ვინ მოვიდა, ხანის და აუ ვერ გადავიღეთ კაროჩე და რავი რა. ანუ როგორ არ გადავიღეთ, მაგრამ აი ვიღებდი და მაწყვეტინებდნენ რა. ბიჭო, შენი დედაც გადიბლე. აუ კრიპერთან ვიძახი ალაჰ აკბარ. მაგარია. ოპა. ენჩატიც გავაკეთეთ. აი ძალიან გული დამწყდა რომ მე 35-ზე. აი ძალიან გული დამწყდა რომ რავი რა, რომ ვერ იმას. პლინ, მაჭანკალი ნახე რა დღეშია. გადაში პატარა ბიჭო აქ რა დაზმები ხარ კაცო აუ ბიჭო ძალიან დიდი მაღაროა და მე რო ნახოთ რა ტიპო შენთან მოვალ ახლა სადა ხარ ბიჭო გული გამიშკდა ჩემი ასე ხო ნახშირები ვიდეოს გარეთ ანუ ძალიან ბევრი ვიპოვეთ წამოიხლა სახში ავიდეთ ასასვლელი გახსოვს სად არის ჰა მე ადი და ტიპო მოვალ მეტი რა ახვედი მოიცა ადი მიდი გასული ვარ ჰა აბა სად იყო ეგ მაღარო იქა მოიცადე ასე იყოს წამ ხო მართლა წიგნების თაროები და რა ბევრი რამე ბევრი რაღაც გავაკეთეთ ანუ აი ეს წიგნები ენჩატი აი ნეზერს გავაკეთე აი ეგ მოიცე ბიჭო რაზე მეხარა და ხო კოშკი გვინდა ავაშენოთ აი ასეთი ბლოკებით ეს რა არის რა ეს ხლა მომი აბა ის ბოუ რაც გაქ ბოუ არ მოგცა ის მომე რა ქვია შეხომ მითხარი ის მაქო რა ქვია ჰა ბიჭო ასე ბლოკები აღარ არის აი ეს გაიწენიკა ძაფები გააქვს ნიკა ჰა ნიკა შენი ხოლო ბოუს გაკეთება არ იცი ჰა რა ჯოხი ბიჭო მოიცა კაც მე golden apple-ები უნდა გავაკეთო სად არის ვაშლები ფურალოლია აქა ვარ დამიყარე და გაგიკეთებ ბარემ ოპა აქ რამდენი მაქვს 2 3 6 golden apple გვაქვს აჰა რა
არის ბიჭო რა არის შენი ჩემ სულ მოხდი შეინახე ისრებს ის ცოტა მეტი მატერიალები უნდა არა ჯოხი და ზაფი ბიჭო ხადო ერთი სტაკამდე არის აი იქ სადღაც მოიცა აი აქ მაგრამ არა იყო ბიჭო არ დახარჯო ხო და არ დახარჯო არა იყო რა ჩადე დრაკონისთვის ხო გვინდა რა რა გინდა ისრება აი მითხარი აუ თხოვდაცვის მიზნი თუ შემიხატავს ეს ბავშვი რა ის რომ მე-15-ში კილომეტრი მოგვივიდეს ეხლა სად რა უნდა გავკეთა ხო სულ ხვედი სუბი მაგჩი ეხლა მე აქ არ მინდა აი ეს ცული და დალშე მინდა მოიცადე ასე ბიჭო ნეზერის ისინი რა ქვია აუ რა ქვია ჰა ქვაშეთის აგურები აგენ არ დახარჯო ხომე საკე არა მანდარა აი აქ გეუბნებით ნიკა მე წეღან ხონო ჩამოთვალე ჩემი რატო წადი აიღე საჭმელი ბიჭო დავიწყოთ პატარა ავაშენოთ ჰა პატარა ავაშენოთ აი ერთი ამხელა გეყო აი ეგრე დაჰა სიო აი ამაზე დიდი არ გვინდა ჰანიკო აი დაცა აი ამაზე დიდი აი ამაზე დიდი ოკეი იქიდან ადი ხოლმე ბოლომდე ბიჭო ეგრე არა ადი ხოლმე და იქ წყალში გადახტი ხოლმე მერე ოპა ახლა მართლა ჩამოხტე რამდენი დამაკლდება 4 გოლი დამაკლდა მე რომ მოკვდე იმენა გავჩეჩავ ბიჭო 35 ლეველი ვარ აუ სათხაოვედი აუ ნიკო რა fuck bitch ასე ხო მართლა მაგარი სერვერი დავითრიე მაგარი არა მაგრამ კაი სერვერი დავითრიე სადაც კაი ვერსია ბულპადეა და რავი რა მე მოგწერნიკა სერვერს ადრე თამაშობდით მათ მე ესე ორობით ავაშენებ მიჩვენია ამო ტუპუ და იმას ქენი ააშენე შენი წესი ორობით რა აუ უწეუ ჩემი რანაირად აშენებს რა
შენებისას ზიარა ხარო. წადი კიბეები მაინც გააკეთე ბიჭო ამოსასვლელი. გაიგე? ნიკა. ჰა? ო რა აქ რა მოვიდეთ იკურში. მიდი ჰო. მერე? ჟუკალამ? ხო, რავიმე. ერთ სერვერზე ბიჭო ის შემოღობილი რო იყო ძალიან ისე ციხესიმაგრესავი და რო დავაქლა იმე და სულ აი მთელი სასტავი რო იქ ვიყავით ხოლმე მერე. აი ჩემ მაყურებლებო აი ძალიან ისეთი იყო აი რა ქვია. სულ დაშლილი იყო რაღაცა აღვადგინეთ რაღაცა ხეები ის და მერე დავაქლა იმე რაღაცა და იმენა ძალიან გაკაჩული კლანი გქონდა რა. რატო გახვედი? აჰა, ვამთავრებ ბიჭო. ამას ხლა გადავხურავ მე. არა, კოშკს. ის გავაკეთო ჰა? გიორგი გამერმა რო გააკეთა. კოშკი აი, ოღონდ ის სხვანაირი იყო რა, მაგრამ აი მეებში იყოს ესთნაირი, აი ეს. აი ეს, აი. რა? რა ოჩი გადაობ? ეს ბავშვი გადაობ შენ. ხისას აკეთებ თუ ქვისას ეკიბებს? აბა სათხარ. აბა ხისა გაგიკეთა არ იქნებოდა კაი? გაიწინიკა ორი წამი გამოიცი. აი ეგ ესე გავუკეთე ხოლმე და მე რაკინა გააგზელე. მიდი, მომეკიბები თუ გინდა გავაკეთე ფუცებ. ხო, მაგრამ მაღლა ასვლა ხო მინდა. მე აქ თორჩებს დავდგავ მაშინ მანამდე. საითამა? არა ბიჭო. აი ეკიდან დადე. მომე ბლოკები რა. ეგრი არა ბიჭო. აუ. დაინახე რა ნაგლია რა. ой რა. ვაიმე, შენ რასაც იძახი ვიდეოში რო იქნება ნეტა თუ იცი. რანიკა. ბლინ. ვაიმე, სად გადავჭი. ქვიშკარები თუ რკინის. შენ ბავშვი, ცოტა შეშინებული ხო არა? რკინის გააკეთე რა. რატო ბიჭო? უფრო კარგია. რა გვაქვს ბიჭო, გადაობ. სტაკი და რაღაცაა იდეო.
რა აუ აუ ჩემბოდიშთ რა არ რო არ დავახელო არ შემიძლია იმენა ძალიან მაგრამ კი ვაყელი ბიჭო გოგ რა არა გვაქვს ბიჭო გუშინ შესვლა მიდოდა და ვერ შევდიოდი ვაილედ ისე რა მაგრა გავქაჩე იცი დაგიბრუნდებით რო ავშერებთ კოტოქში რა და აი დაგიბრუნდით ჩემო მეგობრებო კოშკი ძლივს და ძლივს გავაკეთეთ ზომი მისდევდა იქ და ალაჰ აკბარ მეთქი და კოშკი და რო გადახტი აი დავახდი ზომს თავზე აი აქ ესე ვაკეთებდით აი ეს ბლოკები გადავჭა ეხლა ნიკო აი იქ რა მინდა იცი ბიჭო აი ესე გამოვაკეთ შენ რო არაფერი გაგიკეთები ავამაღლო აი ეს ანუ ლამაზად რო იყოს რა იმაკ მოჩი მინდა ასე რაზე გახვედი აგილა გავს სიმონ აი ესე ჩემო მეგობრებო ძა აუახ რა არის რა ვიცი ჩემთვის რა კაი ის არ კოშკი აი ეს გადავხედავთ ხოლმე არა ხო ბედვარს გადავიღებ მან და სკაივარს ხო იმ აქ ჩესენ ჩოკედობას საიდან ვერ გამოდიხარ შელა მე ხარ და მაგიტო ვერ გამოდიხარ ეხლა შერომა დაასრულო დამაცადეები ჯერა აი რა ნაგლია რა ხო ჰა რას შეშლებული ხო არა ხარ დამანებითო წავედი ხა ღორები უნდა გავამრავლო ღორები კი ადაც რა და რამოდენიმეს მოვკლავ რა ბიჭო რამდენი არიან ხო ყველას გეყოფათ ხო რიგი ჯიგრებო რიგი ეხლა ამა დავერევი ნიკო წავიდა აჰა მატყლსაც მაძლევენ ძალიან კარგი წიგნებს გავაკეთებ ცოტა საჭმელი ხო მინდა რა აი ეს პატარა ხბოები გაიზრდებიან თუ რაც არიან ოპა სო აჰა გადით ახლა ჩვენ თქვენ აჯიგრებო იქითა აჰა 12 წიგნი გამოვაკეთე ბიჭო გამატა უფრო ძლიერს უფრო ანუ ეჩატი ხო და უფრო ძლიერად გავაძლიერებ რა შე რო ეგრევე გააძლიერე 3 თუ 4 ლეველზე მე არ გავაძლიერე ეს ავიღოთ ეს აქ გამიშოღოდაც არა გამატარე რაო რა თბილისის მერე ბიჭო გადაო მოდი ოღონდ დამანები თავი რა
არ შემო. ერა. აჰა. გადაო ბაჭო, ახლა ჩა. ბიჭო ამ საჭმლის განანებე თავი დაინახე შუახვეტა რა. ერთ ცალი არა ჩადებული. 14 იყო. დაინახე 21 ცალი პური ქონდა აღებული ჩემი კამას. მეცხრეა რა, შენ მოკინე. გამობიჯო აქეთა თორ. რომელიც კიდე ვერ ვიცი. აუ რა, ჩემი ნაჯახი სად არა. რა ბიჭო. ჩემი რა მაგარი ბავშვი არის. ბიჭო, მოიცე ჩატ. ხო მოიცე ჩატს, მადეთ გავაკეთე, გამო? აი მომაშლევინე ეს, ჰა? რას ვერ ხედავ ჯო, რას ვღადავობ? გამოვაკეთე ახლა. 9 ცალი, გამოვაკეთ. გამოდი. არა მეყოფა ნიკო. ასე, ანუ აქ კიდე უნდა დავდგა ეს და აქეთ უნდა გამოვაყოლო. ჩვეულებრივ აი ემეებით, ანუ ეს რო არის და მატყელი ის ტყავი უნდა. საკეთება წიგნი, მე იქიდან მოდი ნიკო დავასრულოთ პარე, ხო? არ გინდა? კი. მოდი დადექი. თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, დაასუბსკრაიბეთ, და კომენტარეთ და ჩემ მეგობრის არხიც გამოიწერეთ. ამაგრად.